მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლე ახალ წელს განახლებული სახურავით შეხვდა. სასახლის ხელმძღვანელმა თანამშრომლებთან ერთად სახურავზე სახელმწიფო დროშა აღმართა. დღესვე ახალგაზრდობის ეროვნულ სასახლეში ტრადიციული საახალწლო ნაძვის ხის ზეიმი გაიმართა. პატარა როსთეულის ბაბუას ესტუმრა და საახალწლო საჩუქრები დაუდგა. წელს შევხვდით ახალი განახლებული სახურავით. გვაქვს ძალიან დიდი მომავლის იმედები. დავიწყეთ საახალწლო ზეიმები ბავშვებისთვის, ყველას ვეპატიჟებით. და მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო ქალაქის მერიას, პირადად დავით ნარმანიას. ამ საჩუქრისთვის. მათი მეშვეობით მოხდა სასახლის სახურავის გადახურვა და აი ესეთი დიდი საჩუქარი გაგვიკეთა ყველა ჩვენს ბავშვებს და რაც მთავარია ამ ისტორიულ შენობას, რომელსაც ძალიან დიდი კატაკლიზმები ელოდებოდა, რომ არა ეს. მე ძალიან დიდ სიამოვნებას ვიღებ ამ ღონისძიებაში რომ ვიღებ მონაწილეობას და ჯერჯერობით პირველად გამოვედი აქა. ჩვენ ვცეკვავთ, ჩვენი გუნდი არის ბასიანი და ანუ საერთოდ ყველა ძალიან ბედნიერები ვართ.